Salomșidobisetrișie, gadețema subiecturi, azriciu, internet, zamponi, caha, cucava, ciu, nasa, ugrihneba, chartua, belgidan, lado, beduk, idze, ikneba, ciu, gadețemi, stumari, holo studie, ciu, stumari, ikneba, sozar, subari. Ugrihneba, agretue, calmatoni, periantia, chartua, da, minda, agaptilotrom, ne bismir, momenti, șeliba, gais, mazari, cemtan, agera, kurši, da, vela barako, ertadamias, nacmozis, coordinatorul visupros, da, s-a interesat, sau barișet, geba, garcune. Ne bismir, momenti, șeliba, sau bari, aserom mapatie, ține asta, tu situa ca gata cu atât. Modi tres, ahalam bebze, cu atât, ahalim ministri, ca usa zgila, usul ebis departament, esari sahal, hodam cueli, tres a soi prezident, maram deni mecanic, ha de bagaget, cu arun paușu, arun de cada o alt nabanc alzda, sistemul remarci sa hiere bișemdec, es ce pa se bagageta, istilops rom oponente, bisam politicos ebis trist, a sec și arțul ebeșeita, cu arun miu rebeli am temit manipuli rebada, nu e tamașebit, adam e suplebepso, ramdeni meșe hodra imarte bodat, res național მოძრაობის ლიდერები მართავდნენ, მაგრამ როგორც ესე რამდენიმე კამერა არ დასტრეგდა, მაგრამ ჩვენ ვნახოთ შეგვიძლია ბათუმში გიორგი ბარამიძის შეხვედრა და ერთი საზოგადოება მოხსოვოთ ხალხო. აი რამდენიმე წამში პროდიუსერებს მე მასიურად უთიფრობის დონე Naționalul Mudrovic, Zogieti, ce este ciclauri, ambosrom, ahalai, aruna, gadavakena, reformatoria, ezari, uti probați, mindați, glist, sai tot aramatul, uti probați, aramat, șestoma. Poate și eu am gândit că trebuie să paralelul, rati se arceans. Da, trebuie să ramdenim media să șoale, da, ucau și da, mi se presa, am să hoști cu aramit sa cartul și am gândit, arupa, sunt arupa, aramit, uti probați, aramit, aramit, era sa pops. Mihvide! Mihvide! Amagat, tavața uli, tkoati simartle, rațar simartle, tkoati impasus de globișesase, rapasus de globasa, ceeni gundikis rulops, ceeni auzileba, auzileba, tamasus de globa, ceeni auzileba, coala pe stavate, tamasus de globa, tamasus de globa, ceeni auzileba, tamimas. Caha, trebuie să gagete comentarii. Amaze gagete comentarii, baram de samsit cu ce. Rare sunt aceste. Ratul merg zno, se scați ros, schwa droare. Aici e naus la gami marjuptis, droromarari. Ratul merg zno. Ratul merg zno, ratul merg zno, arare. Șentul rami iluzie bi conda, arvici, hame. Formațiile și aici vor arăta. Feudalismul, când vedeți socialismul, socialismul, da, damuki de vloze, damuki de vloze, da, ide arăta, s-a regim și are ieșit regim, baram idei, ide arăta, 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 și guebi să adaptezi sau să reunești. Tu pasi mai cuprebo, sam tu chiar o țin vermo, chiar tim adamien da, dacă avșiri vargam telefon iau, scamur tuli, da, getu dra, min do da, visu avșiri de bolii. Es, chiar și ce am iar da, nica cankias, pira de chana cerebis, rveuli, nica cankiaris, calac zudis, naționalul muzraubis, coordonatorul bis uprosi, a caris, talțul levi tahterili, tu ras, acmenem să ahorțilem de es adamieni, ai ac, oala, ce gilat, nahot, ce mde gada, uite, ce devat, ce am o țărilie, vela ubani, te sa dați țărilie, rom, naționalul muzrauba, e samus da, hut, samus da, procent, hut, cartul jos neba, oț, at procent. Și am de gari ce am odcluit, visam de nimai, suri, visam de nimic, epias, hot, ce cartul jos nebis, coordinatorul de țărilie, da, țărilie, rom, mati motivația, are help, da, ar mușa oben. Mă cred, sruli dosie, sruli gași, pro, sugor mușa oben, sruli dosie. Sruli dosie, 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 sruli Amat tu care rasclădi dalage buli condat. Samozdati procenti. Suzati se rogot sa ca și li zahta. Talian magradu n-am ovi gotov.
60%. 80%. Ზუგდიდის პროცენტი კლად არ არის თელ საქართველოს პროცენტი. Ხო, ყოველ შემთხვევაში მათ ეს რასკლადი აი ესე თქონდათ დაალაგებული და გეგმები აერია. Კახა გუშინჩო საუბრობდით იმაზე რომ ყველა ერთიანად ერთნაირად არის აღშფოთებული და დღეს როლან დახალაიამ საკუთარ სოციალურ ქსელში მას აქვს გვერდი როგორც ზუგდიდის მაჟორიტარს და დაწერა რომ ისიც აღშფოთებულია საჯარო აღსრულების სისტემაში მიმდინარე პროცესებით. Mașin წყალგამყოფი სად არის? Თუ ყველა აღშფოთებულია, წყალგამყოფი სად არის და ვის პოლიტიკურ პასუხისგებლობაზე უნდა ვისაუბროთ, ვინაიდან ძალიან ხალხმრავალი პროტესტია დღეს თბილისის ქუჩებში და პირველ რიგში ბაჩუ ახალაიეს პასუხისგებლობაზე მიდის საუბარი. Დღეს ვნახეთ ახალი მინისტრი სახალხო დამცველის წასვლა ამ ეტაპზე მთავრობაში, იმ უწყებაში, რომ და იმ მთავრობაში, რომელიც როგორც ჩანს არ კითხულობდა მის არც ერთ ანგარის ან კითხულობდა და ყურადღებას არ აქცევდა, ესეც რომ შევაფასოთ. Მე არ ვიზიარებ თქვენ პათოს, შეიძლება ჩემი განსხვავებული მიზეზრება იყოს და არც შეიძლება და არც დიანას პათოს, რომ ხა რომ აი შევარცხვინეთ რეჟიმს, ნიბღაბი ჩამოეხადა და ასე შემდგომ. ამაზე უფრო ნიღაბ ჩამოხტილი და ჩახტილი რეჟიმები არსებობს სოფლიოში, ეს არის რეჟიმი, რომლის გასაც ჩვენ გვინახია, ეს არის რეჟიმი, რომელსაც რომ დააპირისპირდეს. ამაზე ნიღაბ ჩამოხტილი. არა, სოფლიოში ნიღაბ ჩამოხტილი. Კიდევ ერთი მითხარი. რომელსაც დემოკრატიულობის პრეტენზია აქვს, რომელსაც ამდენი ტელევიზია აქვს, რომელსაც ანგარიშ უწევს დემოკრატიულ ქვეყნებს. ესეთი რეჟიმები არ არსებობენ. Შალვა. Ესეთი რეჟიმები არსებობენ კი არა? 60-იან წლებიდან არსებობენ რეჟიმები. თელ სოფლიოში ძალაზე. რა ვიცი, კუბა, სირია, აღმოსავლეთის. ეს სხვა რეჟიმებია, რა თქმა უნდა, პრეტენზია. საქართველოს. მე რა, არ სახელმწიფოს როგორ არა? კუბაში და სირიაში არ არის ოპოზიციური პრესა. Кубаში და სირიაში არ არის ოპოზიციური ტელევიზები, კუბაში და სირიაში არ არიან ოპოზიციური პარტიები. არ შეიძლება გამორიცხული ასეთი რეჟიმი არსებობდეს. ან დაიქცეს დიქტატურად, ან მაგას გეუბნები, ან დაიქცეს დიქტატურად და თქვენთვის რა გონია დიქტატურად ცევა რა გონია, რომ კანონს მიიღებს პარლამენტი, რომ არ დიქტატურა? Არა, აკრო შემოვარდები, ან მეკვა დაიპაროს და ყველა ტელევიზიას, რომელიც მაგას არის, დახურავენ, აი ეგ არის. სოფლიოში ვერ ნახავ, იმიტომ რომ ეს არის მიხეილ სააკაშვილის ნოუ-ჰაუ. Მე ეს არაერთხელ მითქვი, აი უცხოელის ეს ელჩებთან, არაერთხელ მართლა ესე თქვა, ჩემი გამხსნელი ფრაზა არის, რომ თქვენ უნდა ამოხვიდეთ იქიდან, რომ ეს არ არის ლუკაშენკო და ნაზარბაევი ეს კაცი, რომელმაც დაუშვათ რაღაც კაგებიდან და კომპარტიიდან არ მოდის. ეს არის კოლუმბიის უნივერსიტეტიდან, რომელსაც აქვს ეს უნარი, რომელიც მართლაც იშვიათია მსოფლიოში, რომ დასავლეთში ილაპარაკოს დემოკრატიის ახალ ტალღაზე, ქვეყნის შეიძლება. ეს არის ძალიან ძირეხნიანი ბოტკუების რეჟიმი. დავთავრდა, როგორც კი ჩვენ გავუშვით კადრები, როგორც კი ჩვენს გადაცემაში შენთან ერთად. ამას არ ვიზიარებ მეთქი, ამ პათოს ჩემი აზრით. რომ დამთავრდა? კი, იმიტომ რომ ეს არის რეჟიმი, მე არც აი ამ აქციების ხასიათს არ ვიზიარებ, რომელიც ახლა თბილისში მიდის, რომ პლაკატებით და შორენაშორა გავშვით. აბა რა, რას ნიშნავს? პირდაპირ უნდა იყოს დაპირისპირება ხელისუფლებასთან ძალით, ეს არის პიკეტირება, ეს არის ბლოკირება, პოლიცია არ უნდა გამოუშვა. შენი პარტია რას აკეთებს? ჩემი პარტია ამას აკეთებს, დღეს გქონდა. ეხა არ ვიცი ეს ირონია, შალვა, აბსოლუტურად. კი, ყავს 1000 კაცი, დღეს გქონდა, არ უყურებ შენ ტელევიზორს, საერთოდ ერთ რაღაცას ხედავ. ერთ ფერს ხედავ, ერთ ნომერს ხედავ. შენ შალვა რამიშვილი ვერაფერს ვერ ხედავ, შალვა. ერთი პოლიტიკური ძალის გარდა. მეკითხები პროდიუსერებს. დღეს გქონდა ნაციონალური მოძრაობის შტაბთან აქცია და ხვალ საპირე. პიკეტ შევარდი ძალით, ამ პიკეტირება მოვა. ვიცხებ შალვა და ჩვენი რესურსები. ახლა 10 დღეში არის არჩევნები. ეხა პიკეტირება უნდა დაიწყოს. კი, რა თქმა უნდა. 10 დღით არჩევნებამდე მე გაგახსენებთ მაგალითებს თუ გინდათ მიხეილ სააკაშვილიდან თუ გინდა ზვიად გამსახურდიადან როდესაც დაამხეს ავტორიტარული რეჟიმები. თქვენ რასაც ამბობთ ეგ კი მესმის. Მაგრამ ავტორიტარული რეჟიმები კი თავის გუმბარიძის ეპოქა თავისით არ გამხდარა დიანო გუმბარიძე ზოგს როგონია რომ გამსახურდიას მიართვეს ხონჩით ესე არ მომხდარა ამას წინ უძღოდა 9 აპრილი ამას წინ უძღოდა ხალხსა და პოლიციას შორის დაპირისპირება და როცა გადმოვარდა გამსახურდიან ძერჟინსკის სურათები მესამე სართულიდან აი იქ დამთავრდა ის რეჟიმი ეხლაც ეს უნდა მოხდეს იმიტომ რომ მე მესმის ხომ ამიტომ ჩემი განსხვავებული აზრის უფლება თქვენ როგონიათ რომ რაღაცა რეჟიმი ლეგიტიმაციებს და რაღაცებს ეფუძნება კი ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია ეფუძნება ამ ამასაც ეფუძნება მაგრამ არის უამრავი რეჟიმები და სააკაშვილის რეჟიმისთვისაც შეიძლება ეს დუბინკა და ეს ძალა და ეს საკუთარი რეპრესიული აპარატის ლოიალობა იყოს უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე საზოგადოების ლეგიტიმაცია 7 ნოემბრის შემდგომაც მე გაგახსენებ რომ სრულად ჰქონდა დაკარგული ლეგიტიმაცია და ამაზე დიდი აქციები იმართებოდა ჩემი აზრით ჩვენი შეცდომა მაშინ გაერთიანებული ოპოზიციის შეცდომა ის იყო რომ აი ჩვენი მორალური ზეწოლით არ მოახდინეთ რეჟიმის მსხვერება იყო რაღაცა პერიოდები არის როცა ახლა რეჟიმი ამის დღეს მზად არის
მე მიმიღია მონაწილეობა 7 ნოემბრის შემდგომ პატრულთან ორთაბრძოლებში და ხედავდი როგორ იყვნენ ისინი დემორალიზირებული. დღეს არის ეს და ამას უნდა გამოყენება დღეს. პატრულს დავარბიოთ პატრული თუ რა უნდა. მათ შორის თუ გინდა უნდა დაიკეტოს საჯელახსრულების სამინისტრო უნდა დაიკეტოს. ადი გააკეთე შენ პარტია. ვაკეთე მე რაც ყოფნის შალა ზარეს როგორ გააკეთე. კი აი ესე ვაკეთებ როგორ ნიშნის მოგებითაც გეუბნები. იცი რა ხარ. ვიცი რომ ნიშნის მოგებით ეხლა რას გიქნა. იცი მე ამას. ნიშნის მოგებებზე გადავდე. იცი რა. არა შენ ეხლა რაღაცას. ანუ სტუდენტების აქციები. არა, არა, უკაცრავად, დიდი ბოდიში რა. მე მიუხედავად ჩემი მართლა გულწმელი იმიტომ სიტყვაზე გამომავალ. რაღაცნაირად მევასები რა, მაგრამ იმ მცირე რიცხოვანი პარტიისგან, რომელსაც ხარდაჭერები არ ახავს, ამ ტელევიზიის მუშაკი და ჩემი კოლეგების მეგობარი, რომელსაც უდიდესი წვლილი აქვს შეტანილი იმაში, რაც მოხდა და როგორ შეირხა ეს ყველაფერი, ასეთ შენიშვნას ვერ მივიღებ. მიგეუბნება შენ შენიშვნას ვერ გავიგე პირიქით. აი რა შენიშვნას ვიღებ? რა და აი თურმე ჩვენ რაღაც სვანაირად ფიქრობთ, ჩვენ ფიქრობთ რომ აი სიდან დილეში კი თურმე უნდა მივარდეთ. უნდა მივარდეთ და პატრული დავარბიოთ. უნდა დაემსგავსებით რუსთავ იორცო რაღაცა უნდა პატრული დავარბიოთ. შენ ეხლა იცი ნახოთ ერთი როგორ არის სამყვანი ეხლა. ოდნავ განსხვავებული აზრი 1 გრადუსით და ვერითა. ახლა არ ვიცი საზოგადოება ვერ ვიცან მე. ვინ მზღუდა? ვინ აგიტყრა? ვინ შენიშნა გიტყვა? ესე გასწორდა. კი, მე მზღუდავ. ეხლა მე მზღუდავ პირდაპირ ეთერში. ის არის ბილობი და პატრიო ხო? მადლობთ. ესე აჯახთა მიხეილ სააკაშვილს, რომ პირდაპირ ეთერში არის ჩვენი ოპოზიციაო. არ შენ მე მაჯობე. ამაში მაჯობე. მაესტროს მიმართ ჩვენ არ აგაკ იმდენი ღვაწლი და პატივისცემა რამდენიც მე მაგ. არ გინდეს რაშუაში ეხლა რომ მაესტროს გაუცნაური. ვინ? კი, ესე არის შავა. კი, შენ რომ იმედზე მუშაობდი, მე პლაკატი მეჭირა ისე, რა ქვია რომ მიეცით მაესტროს სატელიტური ლიცენზია. ამიტომ მაგაზე ვინ საუბრობს და ვინ აკნინებს იმ ხალხის ღვაწლს? სხვა რაღაცას გეუბნები, არ დაგვემართოს ეიფორია. აი, ვიცოთ, ეხლა ლაპარაკი ვის არ დარბოდა, ვინ ვის და დიდი. აი, რა გეტყინა თქვი? არა, არაფერი, მე რო იმედში მუშაობდი, შენ ჯირინოსკისთან ერთად იჯექი. ხო, რა არგია ლაპარაკი? არაფერი, რა. დიდი, არა, ბარემ გივითარგამაძის რა. შუაშია გივითარგამაძის სირცხვილია. აბა, რა დეგენერატთან ერთად სირცხვილი არის ესე? ხლება. არ გვინდა ეხლა. გეშენ ლაპარაკ, გეშენ ხარ რუსთავი ორი, რასაც ლაპარაკი. რა ვარ რუსთავი ორი, შენი ჭირიმე. ამიტომ არ მან დაიმარხე შენი თავი, რომ მე რუსთავი ორს მადარებ, რა. ხოდ, გავაკეთე. რატო შენ ხარ მეტრი? ეხლა და კი შეთან შედარებით მეტრი ვარ, კი. აი, თუ შავარავიშვილი არის ქართული საზოგადოების მეტრი, აგერ არის ქართული საზოგადოება და აგერ ხედავთ. აი, ეს არის და ჟიბო. ჩარვა გადაცემაში ფერიანთია, ეს არის ქრისტიან დემოკრატების მაგალითი. არ შეიძლება ასე რომ განსხვავებული აზრი ერთი ვერ მოითმინო და არ იქა. პროპაგანდისტული ჩაკუჩი ურთხით ყველა სამუშაობა არისო, სწორი ნათქვამი შენ იმედში მუშაობა. შენ იყო რა, აქ რაღაცას გვიკითხავ მორალს, რომ თურმე მაესტროს ნამუშევარს ვინმე ამცირებს. მე არ ჭირდება შენგან ყოველ შემთხვევაში. მაესტროს გვაქვს ურთიერთობები არქივოთ ეთერში, კახა ძალიან დიდი მადლობა. რაშოშო პირადი ურთიერთობები, კაცო. თუ გინდა საერთოდ გამიყვანეთ, მე ვცოცე თუ და ეთერში. არა, როგორ გეკადრება, კახა, შენ ხვალეც ხარ ჩვენთან. არ მინდა ხვალე მოიყვანეთ, ვინც გაგიხარდებათ. ეხლა რაშოში არის ეგა. უბრალოდ აზრი თქვი მე, ჩემი აზრით. ეს არის გამოცდილი და ხშირად ჩემი პროგნოზები ეხლა, რა ვიცი, ყოველა პროგნოზი არ ტყუდება რბილად რო თქვა ხოლმე და თქვი ჩემი აზრი რომ ამ პლაკატების ფრიალი მარტო არ არის, მე შეიძლება სხვა რაღაცა უფრო ეფექტური. პროვოკაციებზე ლაპარაკობ შენ, პატრულთან მისვლა და რაღაცების გაკეთება არის პროვოკაცია. აი ესე იგი მიშა სააკაშვილი და გამსახურდია დროს რომ მოვიდა ხელისუფლება, ხელისუფლების პროვოკაცია ხო? კახა, გაჩერდი პროვოკაციებს, არავინ არ უნდა წამოეგოს რა. არ წამოიგოთ პროვოკაციების ბატონო და იყავი როგორ რეჟიმში ჩემ ხარ არჩევნებს და დაველოდო და არჩევნებს მოიგო. არჩევნების შედეგებს და კარგად შეინახე ეს დისკი მერე კიდე დაგჭირდება 1 ოქტომბრის შემდგომ დღევანდელი გადაცემის ჩანაწერი კაცო. ფერიანთი არის ჩვენ ძალიან მოკლე ჩართვა გვექნება, მას ჰქონდა თავად სურვილი რომ ჩვენს გადაცემაში მიიღო მონაწილეობა. ვუსმენთ, ის არის მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატი. გამარჯობა, ალბათ უკეთესია მე დაველაპარაკო რა. კი, კი, შალო. გამარჯობა, ფერია, როგორ ახალ? მადლობ, ჩალო. როგორ ვიქნები? ძალიან განერვიულებული ვარ. მას მერე რაც გავიდა ეს თქვენი გადაცემის მერე. მოვიაზრები როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრი. კარგი, მე მინდა უბრალოდ გითხრა რომ მე სულაც არ მგონდა მიზნად ეს გამეკეთებინა, უბრალოდ ესე გამოვიდა. მე ვიცი შენ რაღაც განცხადება გაქვს და მოკლედ რომ თქვა თან გასაგებია. ერთი წუთი შალვა. დიახ. ესე იგი მოვიაზრები როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრი, არადა სინამდვილეში დღიდან დაარსებისა, ვარ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრი. დგევარ ჩემი მეგობრების გვერდით ერთგულად. და ჩემი მიზანი იყო ჩემი პარტიისთვის მომეტანა წარმატება. ამიტომ გადავწყვიტე მეყარა კენჭი, მაგრამ გუშინ გავრცელებული კადრების შემდეგ ვარ მორალურად განადგურებული. არაერთი წელი გამიტარებია ციხის კარებთან. ზუსტად ვიცი, რა საშინელ მდგომარეობაშია თითოეული პატიმრის ოჯახი. ვუთანაგრძნობ მათ
და ნიშნად სოლიდარობისას ხსნით ჩემს კანდიდატურას. ზაზა პაპუაშვილის სასარგებლოდ. Კი, მაგრამ შენ თვითონ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი ხარ და ბარე მიბრძოლე შენ თვითონ და გაიმარჯვე. ვათვითნობიერებ, რომ არანაირი ესე იგი შანსი არ მაქვს გამარჯვების და არ მინდა ერთი ხმაც კი წავართვა მას. Cargi, didi madloba. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოусმინეთ ფერიანთიას. Ჩვენ გავდივართ ხო გვაქვს სარეკლამო პაუზა და ამის შემდეგ სოზერ სუბარი გვეყოლება სტუმრად, ასევე ჩართვა გვექნება ბელგიიდან. დაგველოდეთ. Ჩვენ პირდაპირად ერთში ვართ, კუნცირე ხანში ალბათ ჩაითვევა Skype-ი და შემოგვირთება ჩვენი სტუმარი ბელგიიდან, ლადო ბედოკიძე. მანამდე კი უპრეცედენტო აქტივობა სტუდენტების. Და მე მომწონს და მე მომწონს კადრები რაც ხდებოდა დღეს ეხა აქ არ არის კაცი და არ შეიძლება ლაპარაკი წავიდა კახა და მე მომწონს რომ ეს გეგმა რომელიც ამ ჩვენმა თანაზღვამა დასახა არ სრულდება და მაინც კორექტულობის ფარგლებში ტარდება ჩვენ როგორმე მივიდეთ არჩევნებამდე და აი არჩევნებით აჯანყებით საარჩევნო ყუთებთან გაუშვათ ეს რეჟიმი საიქიოს რა. გეთახმები შალვა. მე ჩვენ შეგვიძლია დაუკავშირდეთ ლადო ბედუკიძეს, რამდენიმე წამში გვექნება ჩართვა მასთან, ძალიან საინტერესო განცხადებები გააკეთა. ფირები მიდიოდა ახალაიასთან, ასევე სააკაშვილთან. მე ამ ვიდეოებს ვიღებდი ფარული და ღია მეთოდებით, ციხის დირექტორის მითითებით. დავალება მოდიოდა ახალაიასთან, კიდევ ერთხელ აკონკრეტებს და ციხიდან გამოვიტანე დაბრაკული ფირები. ანუ როგორც ეს ადამიანი ამბობს, ყველა ის მასალა, რაც ჩვენ ვიხილეთ ორი დღის განმავლობაში და როგორც ამბობენ, არის სულ საათნახევრიანი მასალა, ეს იყო დაწუნებული მასალა, ფაქტიურად გადაყრილი ფირები, რომელიც ჩვენ შეგვიძლია უკვე დაუკავშიროთ. არ იყო საჭირო. გამარჯობა ლადო. გამარჯობა შალვა. როგორ ახარ? როგორ გრძნობ თავს ამ ყველაფრის შემდეგ? არ ხდება. ძალიან ცუდად შალვა, ძალიან ცუდად. ლადო, სანამ არსებით საკითხზე გადავიდოდი დღევანდელ შენს მდგომარეობაზე, მინდა კითხო და დაგისვა ის შეკითხვა, რომელიც ყველას აღელვებს. რა არის გამოსახული კიდევ ამ ფირებზე? სხვა საჯარო დაწესებულება ხო არ არის? ან სხვა პირები ხომ არ არიან გამოსახული? რა ფირებზე საუბრობთ, არ ვიცი. საათ ნახევარი გვაქო ფირი და გამჟღავნდა მხოლოდ რამოდენიმე წუთი, 10 თუ 15 წუთი. ის ფირი. თლიანი ფირი კი ბატონ საათ ნახევარია, თლიანი. ხო და აი რა არის კიდევ იმის გარდა რაც გამჟღავნდა? რა არის კიდევ გამოსახული? იქ არის ავანტყოფი პატიმრები, რომლებიც მოთავსებულები არიან ეგეთ წოდებულ ფუქსებში каранტინის. რესბანიცა არის იქა? არა, არა, ის არის მხოლოდ მეორე საპროვიზაც მე მუშაობდი ბოლოს. ის სხვა დაწესებულება არ არის. ფუქსებში მყოფი ხალხია გამოსახული, ხო? კი ბატონო, ფუქსებში მყოფი ავანტყოფი ხალხი არის და ზეითად იმასაც თქვენი იხილეთ და ძალიან ვთხოვთ ხა, ვინც არ უსწრებს ეს ინფორმაციას, ახალ სკანდალებს, ახალ რაღაც შოუებს მოაგორებს და რაღაც გასაგები. თქვენ როდის დატოვეთ საქართველოს და თქვენ ასევე თქვით, რომ დამეხმარა შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი. თქვენ ნამდვილად ადასტურებთ ამას, რომ ასეთი ტიპის დახმარება გაგიწიათ ვანო მერაბიშვილთან დაახლოებულმა მის სამინისტროსთან? კი ბატონო, რატომ არ გიჟერათ, რომ ვანოსთან შეიძლება იყოს და იმუშავა პატიოსან ადამიანს? თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ ადამიანის სახელი და გვარი? არა, ვერ დავასახელებ, თვითონ დაასახელებ, სადაც რო იქნება. ეს იყო მისი ინდივიდუალური დახმარება თქვენდამი თუ ეს იყო მინისტრის გადაწყვეტილება? ეს იყო ჩვენი ერთი მიზანი, რომ გვემხილებინა სისტემა. ვანო მერაბიშვილი საქმის კურსში იყო თუ რას აკეთებდა მინისტრი? ვერ გეტყვით მაგას მე. მე ვიცი რომ მოვადია, ხა მე იმას მთელ სამინისტროს არ მანდობდა, ხო და არც მაინტერესებდა. ლადო, მე ყოფილი პატიმარი ვარ და ვიცი რაც ხდებოდა. ის უშე რა შეხოდრივად მე და შენ მე 6 საპორბილეში. ა მე 6-ში იყავი შენ? კი ბატონო. ლუჩნიკი იყავი თუ ოპერი თუ? ხო, იყავი ოპერატიული მორიგე. ოპერი იყავი. კარგი. მე მახსოვს მე-6-ე საპროვილეში ხალხი რომ გადმოიყვანეს ორთაჭალის ბუნტის შემდეგ სასტიკა ცემა მელაძემ ყველამ ცემე, ცემა ისინი. მე-6-ე საპროვილეში? მე-6-ე რო იხსნებოდა ხო გახსოვს მარტო? იხსნებოდა მას იყო სპეც საჯარახსრულების სპეცნაზი. თუ გახსოვს კაედორი იყო გაკეთებული. კი კი მე მახსოვს ეს ყველაფერი. მელაძე ბეისბოლის დუბინკითაც მახსოვს, შემი თვალით და მახსოვს. ხოდი შალვა, მელაძე არის ყველაზე ანგელოზი კაცი ისე. ხო და აი ეგ მინდა გითხრა. ეგეთი რაღაცები არ ხდებოდა ლადო. ეგეთი რაღაცები არ ხდებოდა. როდიდან დაიწყო? მე რა სისტემაში ვიყავი. ეგეთი რაღაცები არ ხდებოდა. რატო დაიწყო ეს ამბები? 2009-2010 წელს. ის და თქვენი უკეთ შენი არა მათი პრეზიდენტი. რატო გაგიჟდა? ისე გაგიჟდა ახალაიას. თავიდან კი ბატონო
ახალი ია ყოველთვის გიჟი იყო და ყოველთვის თავის მეთოდებით მართავდა სისტემას, მაგრამ ეს რომ მოიტანა და დაუჯერობის სინდრომა სისტემაში. ხო, იმიტომ რომ ჩემ დროს ესეთი რაღაცები ცემა კი, მაგრამ აი ასეთ შეურაცხყოფა არ ხდებოდა. Კარგი, ლადო, ვისი დავალებით იღებდით ამ ფირებს და როგორ აღმოჩნდა ეს ფირები, ანუ თქვენ გაიტანეთ უცხოეთში თუ აი რა გზით გავიდა ეს ფირები? კი, არ გამომიტანია უცხოეთში ფირი, მე დაუტოვე მინისტრის მოადგილეს და მინისტრის მოადგილეს უნდა ეზრუნა ამ ფირის აქ ჩამოტანაზე, ვირუსში ჩამოტანაზე. მე? ის ადამიანი ისე უმაღალ ჩინოსანია, უკვე. არა, აღარ არის, რაც წავიდა ალბათ, ანუ აღარ არის მას მე. აა, იცით რა, მე თვითონ დაასახელოს თავის თავი და თვითონ გააკეთებ სამაზე კომენტარი, ძალიან ფუტ. კარგი, ვისი დავალებით იღებდით ამ ფირებს? თქვენ ინტერვიუ წავიკითხე, მაგრამ იქნებ ჩვენ. მიცეს ნებისმიერი მობილური ტელეფონის შეტანაც არ შეიძლება და ნებისმიერი აპარატის შეტანა არ შეიძლება დაცებულებს. როგორ გონა ვისი დავალებით გადავიღებდი თუ არა დირექტორის და დირექტორი იყო უშუალო მონა ახალაიას. კურნალიძის ვიდეო რო არის, კურნალიძე რო არის იქ და გაგა, ხო გვახსოვს ყველას ვინც არის კურნალიძე. აი ბევრი ხალხი რო ირევა. ეგ ფარულად არის თუ ღიად გადაღებული? ეგ არის ფარულად. ეს ფირი გადაიღო დათა აკობიამ და გადაიღო ბორის ფარულავამ. ეს ორი ადამიანი არის გმირები დღეს, ვინც იხდიან საჟილს. და ეს ორი ადამიანი დაკავებულია ჩემს გამო იხდიან საჟილს. ჩემთან ჩემი მეგობრობის გამო იხდიან ჩემს გამო. რატო აკეთეთ, ძმაო, რატო გააკეთეთ ეს? მითხარი, აი აგვიხსენი. აი ეს რატო გადაწყვიტე ეს ნაბიჯი? რატო გადაწყვიტე გამოგეტანა სააშკარაოზე ეს ყველაფერი? აბა უნდა გაგრძელებული იყო ამდენი ხანი ეს მასალა, შედა გროვდებოდა წლების განმავლობაში, მე ვთქვი, კადრი დაემატა, გახდა საათნახევარი კადრი მასალა. მე ბოლოს ეს დაგურგვინება იყო ახალა ფარულავას და აკობიას გაკეთებული ჩანაწერი ორივესი. უკვე მიაქრიყავი მაშინ რომ გააკეთეს მათ ეს ჩანაწერი, მაგრამ ვერ მოახერხეს და მოხდა ჩვენი აი დაჟონვა იმასაკია ინფორმაციის. ეს ყოველთვის დიდი გაჟონვა, მაგრამ არ არის ახლა სურიძიების დრო. გაჟონა ინფორმაცია, მივიდა ახალაიასთან ეს ინფორმაცია, გაიგო ახალაი რომ მე მქონდა რაღაც მასალა, მაგრამ ამას ვერ გათვალა ახლა რანიშულების მასალა იყო ეს. და შეთითხნა ის კადრები, ეს ჩემი მეგობარი უკვე მიიყვანა, ეს ფარულავა და ლევან ხალაძე, ზალით აცემინეს პატიმარი. იქო ეს შეატყო და არც უთყავს საერთოდ უბრალოდ იმდანაც ის არავის ვერანერ ეს ფარულავაზე რომ ადამიანი პატიმარს აწამებდა ცემდაო და ვერც ხალაძეზე. შენ კორპუსის ოპერი იყავი თუ სტრატეგიული მორიგეა დპნკას ეძახიან ეს თან თანაში? დპნკა იყავი შენ? სერიოზული თანამდებობაა ციხეზე. თავარი პროკურორის ინფორმაციით თქვენ 2 მილიონი დოლარი მიიღეთ ამ ფირის თავარი პროკურორ შეეშალა 2 არ არის 2-ზე როგორ გავყიდით ეხლა დამით უმეტეს ბატონ ბიზნესთან ამ კადრებს ამ ხელაღნის შოლობის კადრებს როგორ გონიათ? დიჟურნი პამოშნიკ ნაჩარნიკა караულა გასაგებია. მე მინდა ერთი რამ მკითხო კიდე. თვითონ ყველა მიღების დროს ესეთი აი ეს ხო каранტინის ამოწევის კადრებია ხო აი ეს რო გადაიღეს ბევრი რო უთხარ. შლის каранტინის კადრებია. კარანტინის დაშლის კადრები. ყოველთვის ეგეთი რაღაცა ხდება მანდ, ხო? ყოველთვის. ანუ დეპარტამენტი ყოველთვის ეს პურნალიძე, ვიცი მე ვინც არის ეგა. ყოველთვის მოდის ხოლმე, ხო? მოდიოდა. მე მგონი დაკავებული არ არის დაკავებული. ხა დაკავებულია, კი, მაგრამ ყველა каранტინის დაშლაზე მოდიოდა, ხო? ყველა დაკავებული, ყველა დაშლაზე თითქმის. მინდა კიდე ერთი რამ კითხვა დაგისვა. ადრე, როდესაც ასეთი რაღაცა ხდებოდა, მუხლს მაინც ეკითხებოდნენ და როცა იგებდნენ 180-ე, ასე მეორე ურთხავდნენ და ეხლა სადიზმია, საერთოდ არ ეკითხებიან ვინ არის. ეს როგორ შეიძლება? რა ქვია ამას და შალვა ციხისენაზე? ბესპრედელი ქვია. გეთანხმები. დაამყარეს ბესპრედელი, მოიშორეს კანონიერი კურდები. თვითონ გახდნენ ჩავალკოსტომიანი ქურდები, სოდი, კუდი, სადი, რა ვიცი, ჯანდაბა უბედურება. ბატონ ვლადიმერ, ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. რამ დააჩქარა კადრი, აი პოლკოვნიკი სერგო თეთრაძის შესახებ თქვენ საუბრობდით, რომ გაუპატიურებისას შემოაკოდათ ოჯახის გამიმეყენებინა ხელახალი ზიანი და ხელახალი ტრავმა ოჯახს, მაგრამ დამალო აღარ შეიძლებაოდა აი ამ თუნდაც მე პირობა დავდე. აღარანაირი ინფორმაციას აღარ გავავრცელებ და აღარანაირი ინფორმაციას აღარ არანაირ კომენტარს აღარ გავაკეთებ ამის შემდეგ. ანუ აღარ ისაუბრებთ ამ კონკრეტულ ფაქტზე? არ უძმოხთ არ ისაუბრებთ. თქვენ დღეს პრესკონფერენცია ჰქონდათ ბრიუსელში დაგეგმილი. თქვენი ოჯახის წინააღმდეგ ზეწოლაზე საუბრობდით, რომელსაც პროკურატურა გამოეხმაურა და თქვა, რომ არანაირი ზეწოლა თქვენი ოჯახის წევრებზე არ. კარგი, ამ რა სიტყვის პროკურატურა? რა თქოს, ხო ჰქონდა ადგილი? იო, კი ბატონო. რა უნდა თქოს პროკურატურა? და ოჯახის გაყვანას როგორ აპირებ? მე მიმართო, თქვენი ეს თუნდაც თქვენს თქვენი ეთერით მიმართო საქართველოს ევროკავშირის ეჭს. იმიტომ რომ მიმართავ საფრანგეთის ეჭს, დამეხმაროს და
მოხდეს ჩემი ოჯახის გამოყვანა. Mă obiectul să se mărească pe rubești, zadoar, visare, dacă e bun, colea se dă gavizia rog, pasul zgură, ceau zi de mă uichatul să zgeri. Vin mi ari pati mari romeriți, hel și da gade bzrom, ața mea bda, o. Atunci mă uide să damă dus, el să pati mă mai zi damă dus, heli. Ai ca guismene, guicuremene, albat ce e liba, taurăba i ceali ce, zi mă zi rog, gamoște se ghet. Rapsla mă de gamoște, bă, erti chiar ne batiți gamoa cine nu mă grea, rog, orice că a copia sa ghiare bine, și eu ne bada parola sa ghiare bine, zi, chide pe sa ghiare bine, ize gamoa cine nu mă tați. Shen, ehla ramida kitkha. Chakua gasagebia, tavidan bolomde Akhalaias kadria. Shen adas turab imas sxvebits qvelani. Ari Akhalaias kadria, shalba qvela, qvela, qvela saertot Akhalaiasan gadian tes sandobaz. Akhalaia dasacheri pirveli. Vina Karamkhelidze da vina Akhalaia daiqiro da kidev erti shekitva. Ashe degats otsa is agar iqo ministri ukve sanjela khsrulebis. Qovelpis is iqo, qovelpis. Kidev erti shekitva. Mosula tu ara zonaze tsikheze Akhalaia mtrali da utsemia tu ara patimrebi. Me vichi ro es qdeboda. Nai zdati unde pe ilon taru sa tasa morcile boli cauza. Pala genis da sa cine blat vitsi ki. Iba tonom da. Si in dumneavoastra modi unde rosa sa diga sa cum trebuie lagas mushelovari. Ai sa te teatra zis nai figure brut sa iva cum da sa mushelovari boli. Ki dumneavoastra pati us mispe al Japan mi sa sulmat. Ai rosa sa diga suki de. Ki des pa informatie ma gram. Ia haru it pe arana informatie. Da. Am cu ala persi. Ari tu ara skillera gareule. Era tot cuia killera, șalva. Muhazezia sau bari, ca ucaz. Era tot killera, raze cuia killera. Killera ze are ulia, da? Cardava ze are ulia. Megis Cardava, ho. Iba to no. Pirebi mi dio da ahala i asta not, cu at radar cum ne bitat schadep tamasta, a se vesa interesuat cu ent cu itrom rat sa ciune te zar da tu nebuli pirebi da pirebi se stuca didi nazili a cus ahala i asta cabine ci este fragmentiat cu enier terti interviu da. Iba to no, wow, șat arun și ahala i asta cabine ci cred că se ibis. Da, na, haven, tu da, da, gaci la echide. Calma Helze, are o sac mis curs și cu înșe gile. Mai ușor să găsim tăz badragi are ghev da. Mai ușor să găsim tăz badragi găci chiar cu asta ghev da. Amelit cu ghev din. Ce ma sara? Și gîn ce am ceri până ce ma si cu. Mai ar ce mi vart, mara bici bici ce ma. Baseballis bici. Stai cu tarai ce camera ico. Mai ușor nu ico. Arvici ico. Imo taxi prionki so taxi arvici. Imo taxi rezinian chiar câte ico. Ki. Aba, cum nu e apoi la fel? Ara, mara, rezini s-a călcat, e tot gilas, centru s-a arico, e că ti ragața. Nu, mașini moda și arico, ho, ce alep și gii. Arico, melazi, am asa, arga ake te bda. Melazi, iar sau ugru, mai fa da mai paros, melazi, iar angelul, iar da mie nimic sistema și cu laze. Mi se cele bade, e întotdeauna ce abor, cu laze sistema. Kai, dili madloba. Dili madloba, teh. Comar surdă tramest, da ma teba. Eu vreau să-mi dau o imartă, eu vreau să-mi dau დახმარება გამიწიო და მოხდა ჩემი ოჯახის როული გამოყვანა. კაი. ძალიან დიდი მადლობა. სოდარ სუბარი მოვიდა ამასობაში. სოდარ მოდი პირდაპირ იმსახმიდან დავიწყოთ რომელიც ყველაზე აქტუალურია და სენსაციური. შენ თქვი რომ თბილისში არის ეხლა, აი ეხლა არის 20 მინა, სადაც არის დიდძალი იარაღი იმისთვის რომ შემდეგ ქართულ ოცნებას მოუწყონ პროვოკაცია, ხო? მე ვთქვი რომ არის 20 ბინა, 23 ბინა, სადაც იარაღი არის შეზიდული და უშუალოდ ადამიანი ვინც შეზიდა ეს იარაღი იყო ბაჩო ახალაია, მის უშუალოდ ზედამხედველობით მოხდა ამ იარაღის შეზიდვა. რისთვის არის, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცით, შეგვიძლია ვივარაუდოთ. ეხლა მე რაღაცა ცოტა იჭმე მე პარება იმაში რომ ეს იარაღი უნდათ იმისთვის რომ სროლა დაიწყონ, რაღაცა გამოვიდნენ ქუჩებში, რაღაც ხალხი დახოცონ, იმიტომ რომ რა ბინის კიდვარაში დაშჭირდებოდა თან დაქირავება. ხო, თავისი არ არის. ამიტომაც როგორ ჩანს ეს არის იმისთვის რომ ქართულ ოცნებას დაბრალდეს შემდეგ ყველაფერი. ამ შემთხვევაში ქართული ოცნება არის ხელისუფლების მესაფლავე და ნომერ პირველი მწერი შესაბამისად ჩემი ვარაუდია ესეთი ეხლა დღეს რომ შეძლებდით ამაზე მიანიშნა დღეს პრეზიდენტმა პრეზიდენტი აცხადებს რომ აქვთ მასალები და საერთაშორისო ისე ვთქვით მეგობრები წავს ჩაყენებული საქმის კურსში და ხო არ უჭირთ არც არის მოკლედ ამაზე მინიშნებები გადაღება არ უჭირთ არც ფალსიფიკაცია მტკიცებულებების და არც ეხლა რაც დღეს ვიხილეთ და ამ დღეებში რაცაც ხედავთ იმის შემდეგ მოწმეები ეს ჩვენება რამდენი იქნება იმდენი იქნება რამდენი საჭიროა ეხა ჩემ ტერორისტობა შეგუებული ვარ ეხა მანანა კობახიძე გამოვა ცოტა ხანში ვიღაცები იყვნენ დაინახეს მანანა კობახიძე როგორ ვარჯიშობდა მუხის როლაში ან რაღაც ამ დაგვარში ან ვინმე ქალბატონები ჩვენი კოალიციიდან რა თქმა უნდა ყველანაირ ესო ყველაფრის გაყალბება შეძლო ცოტა საიდან ინფორმაცია ეს ინფორმაცია მე პირადად მითხრა ვახო კომახიძემ, ხოლო ვახო კომახიძეს უფრო ძალიან სერიოზულმა თანამდებობაში. აუდიო და ვიდეო ახსენეთ, დამადასტურებელი არსებობს, ანუ თქვენ გაქვთ ეს აუდიო და ვიდეო მასალა? რა იმედი მაქვს, რომ მალე ეს ინფორმაციები გამომზეურდება. არსებობს
Da, ეს ადამიანები, ამ ადამიანებს აქვთ პირდაპირ მისამართებით, სად არის, შეიძლება ყველა მისამართი არ აქვს. ანუ ხუმართან ასწავლოს. იმიტომ რომ აგერ, ვარა, შენთან ესე ხო არ, არა, ზოგადად რა, რაღაც ძალიან ბევრი ინფორმაცია მოდის. ზოგადად ეს ამბავი გახმაურდა. აგერ აი ეს ძალიან საიდუმლო ამბავი უნდა იყოს. ზოგადად ცხადია, რომ სისტემის რღვევა დაიწყო და სისტემის რღვევა დაიწყო ძალიან სერიოზულად. შემთხვევით არ არის ალბათ რომ ერთმანეთს დაემთხვა ეს ამბები. ეხლა ამ შემთხვევაში დამთხოვა ცხადია იყო შემთხვევითი, მაგრამ არჩევნების მოახლოებასთან ერთად დაიწყო ინფორმაციამ გამოჟობა. მე დავახო ერთად ვიყავით. Odesat ეს ამბები მოვისმინეთ პირველად, აი ვიჯექით გაოგნებულები უბრალოდ და აჯერება იყო ძნელი ამ ყველაფრის, რასაც ვისმენდით, მაგრამ რაიმე ტიპის მონაწილეობა აქვს თქვენ კოალიციას იმაში, რა კადრებიც ნახა საზოგადოება? იგივე რაც თქვენ. ანუ ვიჯექით და დავინახოთ. თქვენ მეტიგებს თქვენ გავუშვით. შავლას აქვს. ანუ ჩვენ ვიყავით მართლა მაყურებლები ამ შემთხვევაში, ვინც ეს ყველაფერი აღიქვა და ვიყავით ჩობიშის ევროპული თელის საქართველოს საზოგადოება. მივხედავთ იმისა, რომ ვიცოდით რომ შენც იცოდი ეს. მაგრამ წამებებს არ ხდებოდა, მსგავსი რამე არ. მე აი ეს მახსოვს. შეუძლებელია ეს დარჩენილიყო მაშინ. შეუძლებელია ეს დარჩენილიყო. სახალხო დამცველი რომელიც არის. მე მაგათ და ეხა მელაძეს რო ახსენებდი ანგელოზია როგორ თქვა, იმდენი იმის ანგელოზობის რა თქვი, მაგრამ მელაძესთან ერთხელ რო შევედი და ვეჩხუბები ესე პირად და ერთ-ერთზე რომ რა შვებით ხო და ა ბატონო სოზარ ეხლა თან იცინის რა გავარ მე ეხლა იმ ადამიანს შენ ძრო ჭორები დადის ყველასერს და მე ხო ხედავ როგორი გულკეთილი ადამიანი ვარ და რაღაცა და მე ხარ კარგად ვიცი ეხლა რა ადამიანიც ხარ და წესით განსაცდელის კანზე უნდა იჯდე და მალე მოხდები თქო მაგრამ ნუ სამწუხაროდ ის არის ცებულებები არა მაქვს თქო მაგრამ ის მაშინ ესეთი რამე მართლა მე მგონი არ ხდებოდა შეიძლება იყო 1-2 განაკლის შემო სახალხო დამცველი რომელიც არის ჩემი აზრით მათი გუნდის წევრი და ის იყო უბრალოდ მონაწილეობდა თამაშობდა სახალხო დამცველის როლს რომ გააკრიტიკე რაღაც ოღონს არ თუ ისე ძლიერად რატო ამბობ ამას იმიტომ რომ ჯერ ერთი იგი არის ბოკერია სახლობელი და მეორე ერთი ვერცერთი ჭკუათ ყოფილი ადამიანი თუ არ არის დავალებული თუ არ არის შეკრული ხო არა იღებს პასუხისმგებლობას მისა სააკაშვილზე ეხლა სახალხო დამცველი გახდა სააკაშვილის ბოლო მინისტრი ალბათ ხო თუ აღარ იქნება პირველი მინისტრი ხო რა არის რაშთან აგო საქმე სახალხო დამცველმა როგორ უნდა აიღოს ასეთი რისკი საკუთარ თავზე როცა სისტემა ფლიანად მოშლილია როცა ახალაია ისევ თანამდებობაზეა როცა ახალაიას პატრული აკონტროლებს ისევ ახალაია აკონტროლებს ციხებს ციხეში ისევ მისი კადრია ჯერთი მე ძალიან ვერიდებოდი ყოველთვის რომ გამე კრიტიკებინა გიორგი ტოღოში, იმიტომ რომ რაღაც არ მინდოდა ესე შეთავაზება დარჩენილიყო, რომ მე თქვა ჩემი თავის ხიბლში ხარ ხო? იმას ვეწევი რაღაც რეკლამირებას, სხვისი კრიტიკის ხარჯზე, მაგრამ ახლა დღეს არ შეიძლება არი თქვას ის რაღაც ამდენი, რაღაც ამდენი ხანი ვდუმდი. ერთი ეს არის, რომ იმ ვითომ ზოგჯერ მწავე და ადეკვატური მოხსენებების მიღმა ყოველთვის იმალებოდა რამდენიმე დეტალი, რასაც პატუშურს მაშინაც ვამბობდი. პირველი, რომ არასდროს არ უხსენებია რო ქვეყანაში არიან პოლიტპატიმრები და პოლიტიკური ნიშნით დაკავებული ადამიანები და ეს არის რასაც არ პატიობს ეს ხელისუფლება არ არის ეს არის ყველაზე მძიმე დარტყმა ხელისუფლების იმიჯის საერთაშორისო პრესტიჟის რა თქმა უნდა და გიორგი ტუღუშის მიერ ნათქვა ეს მართალი სიტყვა დაშვებული ტერმინები დაშვებული თემები და რა თქმა უნდა ტერმინებზეც გეტყვი რა თქმა უნდა ის რო სადღაც ციხეში ვიღაცას ცემეს დაშვებულია ის რო ბავშვთა უფლებები ირღვევა ის რო ქსენოფობია საზოგადოებაში დაშვებულია და წახალისებულიც მაგრამ არ უნდა თქვა რო პოლიტპატიმრები ადამიანები პოლიტპატიმრები არიან ეს არ მოსულა და მეორეც მე ამას არ ვიყავი დაკვირვებული ერთ-ერთმა საერთაშორისო მონიტორდამცველმა მითხრა თუ დააკვირდიო შენ რომ 2010 წლიდან ხრება გიორგი ტოღოშის მოხსენებებში სიტყვა წამება წამება აღარ არსებობს არსებობს ღირსების შემლახავი მოპყრობა არაადამიანური მოპყრობა წამება ხრება და ეს ემთხვევა იმ პერიოდს უბრალოდ როდესაც იუსტიციის სამინისტროში რომელიც რაღაც დეპარტამენტს რომელსაც ერქვა წამები ღირსების შემლახავი მოპყრობის და ასე შემდეგ წინააღმდეგ დეპარტამენტი იქ სიტყვა წამება ამოვარდა და იმ დღიდან ხრება ეს სიტყვა გიორგი ტუღუშის მოხსენებებში და იმ წელს 2010 წელს გამოქვეყნებულ გიორგი ტუღუშის სპეც მოხსენებაში წამები რომელიც უნდა ყოფილიყო წესით წამების ღირსების შემლახავი და ასე შემდეგ მოპყრობის წინააღმდეგ პირდაპირ წერია რომ წამება სი აღარ ატარებს სისტემურ ხასიათს საქართველოს ციხებში. მისივე, აღარ ლაპარაკობ იმ ფაქტებზე, თქვა 2010-ში. აღარ ლაპარაკობ იმ ფაქტებზე, რომლებიც ახლა გახდა ცნობილი. თვითონ ის ფაქტებიც კი, რასაც ის წერდა თავის მოხსენებებში, იძლეოდა სულ საფუძველს, რომ ასე თქვა, რომ წამება აქვს სისტემური ხასიათი, რომ ამ წამების შედეგად ადამიანები კვდებიან და პრაქტიკულად სასაკლაოდ არის ციხეები გადაქცეული, რომ მას უნდა დაეყენებინა ხათუნა კალმახელიძის პოლიტიკური პასუხისმგებლობის და მოეთხოვა მისი გადაყენება თანამდებობიდან პრემიერ-მინისტრის და მოეთხოვა ყველა იმ დირექტორის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა და თანამდებობიდან დაუყოვნებლივი გადაყენება, რომლებიც
Sada tirgoda da romlebis argoden am adamianebs qlebes da romlebis atsamebden adamebs. Ai es ikneboda adekvaturi da mashin izolebuli ikneboda khelitsvleba chamoexsna nigabi ro es ki ari tamashi ro tu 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 sakhodamtsloma ganxadeba mokhseneba shemoitana da adekvaturia da chven qualafers arvezi arat magram ragatsebshi vetakhmebit ragatsebshi ar ar arame ditkhoden ro es sakhodamtsveli aris tvat politizirebuli da amda ver gavizirebt rogor chemze ambobden an datankhmeboden da daichirat qola is adamiani da tu Georgi Tughushi aizolebda mat ro masze es tvat politizirebuli Amit Khelis Plebas, Georgi Tughushi, Chamoxni da Nigaps, Sartor. Itko da ro qela საქართველოს როგორ არის? როგორ შეაფასეთ მის მისვლას იმ თავრობაში, იმ ხელისუფლებას და რომელიც როგორც ამბობს, როგორც მინიმუმ ისანგარიშებს არ კითხულობდა ხებზე იყიდებდა ალბათ ეს ტერმინი მოხდა. მე ძალიან მაინტერესებს რომ დაიჯდება ადამიანის უფლებების დამცველი და ადამიანის უფლებების დასაცავად მისული მინისტრი თავრობის ხდომაზე, რომელსაც წარმართავს კვლელი, ნომერ პირველი კვლელი ამ ქვეყანაში, ვანო მერაბიშვილი. და გვერდზე დაუჯდება ბაჩოახალაი. და ბაჩოახალაი ეჯდება გვერდზე და ზურაბადიშვილი ეჯდება გვერდზე ადამიანი, რომელმაც სასამართლო გააქრო ამ ქვეყანაში და რაზე ილაპარაკებს იქ. Ძალიან მაინტერესებს. აი, როგორ ის რომ თუნდაც დღეს ხვალს ეგ ის რაღაც კონკრეტულ უწყებაში რაღაცებს გამოასწორებს ან შეეცდება, ეს არ იქნება კომპენსაცია იმ ცუდი სურათის, რაც თქვენ დახატეთ ჯდომა იმ თავრობაში, რომელშიც არის თუნდაც ბაჩო ახალაია. ჟურნალისტმა მკითხა მე დღეს ერთ-ერთმა, რომ შენ რომ შეეთავაზებინათ, რა სიტყოდიო. Რა თქმა უნდა, დავთანხმდებოდი თქო, მე დაუყოვნებლივ უთხარი, დავთანხმდებოდი თქო თუნდაც იმისთვის, რომ ყველა ის ადამიანი გამეგდო ერთ დღეში და მათი პასუხისგებლობა დამატებინა, ვინც ჩართ ლიყო ამ საქმეებში და ეს 10-15 კაცს არ შემოიფარგლება გაცილებით მეტია მათი რიცხვი და მეორე თავრობის ხმები გამოეყენებინა იმისთვის, რომ ის ადამიანები მთავარი დამრღვევები მემხილებინა სწორედ თავრობის ხდომაზე. მაგრამ როცა დავინახე შემდეგ, რომ სააკაშვილმა როგორ გამოიყენა თავისი პიარისთვის და როგორ თავისი ბინძური სახის ჩამოწმენდა, როგორ სცადა გიორგი ტუღუშიც, მივხვდი რომ არ გამოიყენა. გამოაყენებინო შენი თავი, არც პრეზიდენტს, არც თავრობას, არც არავის. Რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ. Და გვაქვს ცნობა, რომ პრეზიდენტის რეზიდენციასთან იმართება манифестаცია, იმართება აქცია და არის ძალიან ბევრი ხალხი სააკაშვილის რეზიდენციასთან, იქ სადაც საზეიმო სახი დღეს ადამიანს ტუღუშს წარადგენდა კალმახელიძის ადგილას, აი იქ იმ ადგილას პრეზიდენტის დასანახად არის უამრავი ადამიანი მისული, რათა უთქან მას არა. ისე ტუღუში სანამ სახალხო დამცველობიდან გადადგებოდა, ერთი რეკომენდაცია მაინც მოესწრო, რომ ის რაც გააკეთა ბაჩო ახალაიამ თამაზაშვილთან დაკავშირებით, გუშინწი რომ რაღაცა გამოაგდეს ვითომ რაღაც, ხო? სრულიად საკმარისია მისი პოლიტიკური პასუხისმგებლობის დასაყენებლად. ეგერთი რეკომენდაცია. ამასთან პატარა ხუმრობასაც ვიტყვი. რეკომენდაციაზე გამახსენდა ტუღუშმა თქვა, რომ ჩემს საკუთარ რეკომენდაციებს დამთავრდა იქ მაგის არა მარტო მორალი და რაღაც მოქალაქეური პოზიცია, ჭკუასთან ჭკუაზე ლაპარაკიც კი დამთავრდა. ბალანსოზარ, დღეს ეს არის ჩვენ ვაყიდებთ ხელისუფლების პასუხისმგებლობის საკითხს 1 ოქტომბერს. ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ეს თავრობა არ გადადგება, თუმცა ოდნავ მაინც რაღაცა ჭკუა ღირსების ნატამალი, ღირსებას ლაპარაკი ზედმეტია, მაგრამ გონიერების ნატამალი რომ შეჩენილი ქონდა, თვითონ უნდა გადადგნენ, თვითონ უნდა იხვეწებოდნენ, რომ გაგვიშვით შვიდად. მაგრამ ამიტომაც 1 ოქტომბერი არის. აი, პროტესტი ახსენა, ქუჩა ახსენა, შალომ და ეს ადამიანები ბაჩო ახალა ეს პასუხისმგებლობაზე საუბრობენ და დღეს ნუგზარციკლა ორს განცხადება გავრცელდა, რომ აბსოლუტურად არ ფიქრობს, რომ ახალაი ეს პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს, ეს სპეკულაცია პოლიტიკური და ის რეფორმატორიაო, ესეთი იყო ნუგზარცი კლაურის განცხადება. ღრმა ცოცხლი რეფორმატორი, როგორი რეფორმატორების არა გვაჩვენა გადრეგა. ხელისუფლება გრძნობს ამ ინ სიტუაციას, რეალობას, მათი განცხადებები, თქვენ როგორი ვთქვათ, რისი თქმა შეგიძლიათ ადეკვატურია მოვლენების მიმართ? ადეკვატურობა, მე ზღანას ვქვი, ადეკვატურობა ერთადერთი ადეკვატურობა ამ შემთხვევაში იქნება, რომ გადადგნენ. სხვა ამ შემთხვევაში, აი არაფერი აქ აღარ არის დარჩა სხვა. გადადგომა და გაქცევა ქვეყნიდან, რომ გაექცნენ
იმ ლინჩის წესს, რომელიც ხალხისგან მოვლით, მათ და ჩვენი მოვალეობა იქნება, როგორმე დაიცვათ ისინი ამ ლინჩის წესისგან, როგორმე ისინი წარსდგნენ სასამართლოს წინაშე, სამართლიანი თავისუფალი სასამართლოს წინაშე. აი ესეც იქნება ჩვენი მოვალეობა მომავალში, მაგრამ რომ დავაზუსტოთ, თქვენი პარტია, ანუ ინარჩუნებს სიმშვიდეს 1 ოქტომბრამდე, თქვენი კოალიცია არანაირ ტიპის მოთხოვნებს, მაგალითად აი ამ კონკრეტული ვიდეოების გამო და ასე შემდეგ პოლიტიკურ აქტიურობას ამ მიმართულებით არაპირებს, რომ მაგალითად ახალაია მინიმუმ უნდა გადადგეს, რომ კალმახელძის გადადგომა არის ვთქვათ საკმარისი პოლიტიკური პასუხისგებლობა. ვამბობ, რომ ახალაია უნდა გადადგეს, თუნდაც აი იმ თამაზაშვილთან დაკავშირებით რა სიცრუე შეხზა იმის გამო, მე რა, ანუ ვთქვათ 10000 კაცით, 10000 კაცით მივედით, ამით რამე შეიძლება განა, არაფერი არ შეიძლება, ხო? ეხა იდეაში როგორ გამეთავრდება მოვლენები, იმის მიხედვით პოლიტიკური პარტია იმისთვის არის, რომ ყველანაირი ლეგიტიმური ხერხი გამოიყენოს თავისი აქტივობის, შეკრებაც, მანიფესტაციას, რა ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ხო ილუზიები არა გვაქვს, რომ ეს ხელისუფლება გადადგება, აგე მინისტრების გამოცვლით არიან დაკავებული, ხო? ამიტომაც ჩვენი მოვალეობა თავوري მივიდეთ არჩევნებამდე, რომ ზუსტად არჩევნებზე გავისტუმროთ ეს ხელისუფლება, ვერ გავაბედინოთ მას გაყალბება, ვერ გავაბედინოთ გადაწერა იმ შედეგის, რასაც ხალხი დადებს. აი ეს არის ჩვენი თავარი მიზანი და მოვალეობა. როგორ ფიქრობთ ეს ვიდეოების ჩვენება და ის რაც ხდება ბოლო დღეებში, სურაც კარდინალურად შეცვლის ის რაც უნდა ყოფილიყო, თუ ისედაც ისედაც თქვენ ფიქრობთ, რომ ერთი და იგივე სურათი დაიდებოდა არჩევნებში? აი ხარაც მოხდა ხო? ეს ამ ვიდეოების და ძალიან სენსიტიურ დროს დაემთხვა პოლიტიკურად 10 დღით ადრე არჩევნებამდე. თუ კი ვინმეს ჯერ კიდევ ჰქონდა ილუზია, რომ სააკაშვილის ხელისუფლება შეიძლება რაღაცა ფლად ისეთი წყალში გადასაგდები არიყოს, ყველამ დაინახა, მაგრამ რაც თავარია, დაინახა საერთაშორისო საზოგადოებამ, თუ კი სააკაშვილს ჰქონდა იმედი, ვთქვათ, რომ შეძლებდა რაღაცა თუ ძალიან სასწაულს არიზამდა და ისე მოკდა ისე გააყალბებდა, ხო, რაღაც მაინც ამ თავის კი არ დაუხეთ გავდა ოპოზიციას, არამედ რაღაც გააყალბებდა ისე, რომ გადაწერდა, ხო, ოქმეს გადაწერდა, ამ შემთხვევაში მას დასავლეთი თვალს დახუჭავდა, ეს აღარ მოხდებოდა, ეს ვეღარ მოხდება. აი ეს შეიცვალა ძალიან სერიოზულად. და მეორე ხა წეღან რო იმ იარაღის საწყობებზე და ფილმებზე ვლაპარაკობდით, აი ამ ფონზე ეს ინფორმაცია რომ მივიღეთ, შემთთვის ნათელი გახდა კიდევ უფრო მეტად ნათელი გახდა, რატო ცდილობდა ესე დაჟინებით ხელისუფლება, რომ ამ ბოლო პერიოდში ეთქმევინებინა უცხოელებისთვის, საგარეო საქმეთა მინისტრებისთვის, ვიღაცა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებისთვის, რომ არჩევნები შედეგი უნდა აღიაროთ, სხვა რამეზე ნუფიქროთ, ანუ მთელი ძალისხმევა ლობისტური თავისი დიპლომატიური ყველაფერი ჰქონდათ გადატანილი იმაზე, რომ როგორმე დაერწმუნებინათ დასავლეთში ვიღაცეები მაინც, რომ ჩვენ არავა არ გვინდა არჩევნები რა, და მე ამ ფილმებს დადებდნენ, ამ იარაღებს აჩვენებდნენ და იტყოდა, რომ რა ვქნათ ეხლა აგე ვიღაცა ჩვენებას იძლევა ვიღაცა აგე კაცი, რომელსაც ციხეში გუშინ რა უქნეს, არ ვიცით და ხავთ მძევლად. ანუ ამიტომაც ანუ არახართ საპროტესტო ვთქვათ მოძრაობაში ჩართული, რომ თქვენი პირვალია და ვთქვათ სურვილი, რომ სიმშვიდე იყოს მაქსიმალური არჩევნებამდე. რა თქმა უნდა, თანაც დღეს საქართველოში მოხდა მთავარი რამ, გაიღვიძა სამოზოგადოებამ, სამოქალაქო საზოგადოება, ახალგაზრდობა, სტუდენტებმა, სხვათა შორის ახალგაზრდობასთან დაკავშირებით მე ერთი რამე მინდა მოუყვერთი ჩემი ძველი ამბავი, თუ გვაქვს ამის დრო. სახალხო დამცველობის პერიოდში, როდესაც ძალიან თავიდან ბაჩო ახალაიას მიმართ კრიტიკული განცხადებები, მოხსენებები რო დავიწყე, ორი ადამიანი მოდიოდა, ჩვენ ერთ 4-ჯერ 5-ჯერ არიან მოსულები, ესენი არიან ილიას უნივერსიტეტის რექტორი, მაშინაც და დღესაც გიგი თევზაძე, და მაშინ ჯერ კიდევ არ იყო პარლამენტის წევრი დავით დარჩაშვილი, ადამიანები, რომლებთანაც სამოქალაქო საზოგადოებიდან მოყოლებული მეგობრობდი და ნუ ახლა დავთვით კურსელია და საერთოდაც დიდი ხნის მეგობრები ვიყავით, მოდიოდნენ, რომ შენ როგორც სახალხო დამცველი ვეღარ ასრულებს საკუთარ მოვალეობას, იმიტომ რომ ხელისუფლება გადაგეკიდა, შენ მაგარი სახალხო დამცველი ხარ, ნუ თან ეპიდეტებსაც არ იშურებდნენ, მაგრამ ხო გინდა რომ საქმე განკეთდეს, ამიტომ შენ უნდა გადადგე, აი სამაგიეროდ რაღაცა ისეთი ადგილ შემოგთავაზებთ, რომელიმე მარეგულირებელი კომისიის, რომელიმე მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარე იქნები, მშვიდად იქნება მაგალი ხელფასი, წნარად ფაქტებზე გადაიდეს. რა სტატუსი ვისი დავალებით ილია უნის რექტორი? ხო, ეგ საინტერესო კითხვაა, სხვა დროს ყოველ მოსულაზე ამბობდნენ, რომ ეს არავის დავალება არ არის, არიფიქრო რომ ვინმეს დავალება, ჩვენ ჩვენით მოვდივართ, მაგრამ ამას დავალაპარაკებით ხელისუფლებას. თავად შეეძლო დაინიშნეთ. ხო, დავალაპარაკებით ხელისუფლებას. მე ვამბობდები, კაცო, ვინ გეკითხებათ ვისი დავალებით მოხდით? რატო გაქვთ ეს? რატო გინთიათ ეგ ცეცხლი უკნიდან, რომ მაინც და მაინც ბრალს ხდებდა.
მეუთხარი უბრალოდ აი როგორც არ მოგიდგენია თქო რომ რა უნდა უთხრა საზოგადოებას რომ ვერ ვასრულებ ჩემს მოვალეობას და გადავდეკილე მაგას რა უნდა გიგი სიტყვებია ნუ სადაც გავითამაშებ თვითონ რაღაცა გულის შეტევა მოგივიდა და სამეთო დაწვევი და მე ვეთქვით რომ შვიდი ცხოვრება გინდა არ შეიძლება შეძეს მუშაობა და ეს უნდა წახვიდე ეს ადამიანი დღეს ზრდის ქართულ ახალგაზრდობას ეს ადამიანი არის უნივერსიტეტის რექტორი და მე მინდა მისმა სტუდენტებმა იცოდნენ გიგი თევზაძე რას აკეთებდა და გიგი თევზაძე არის დღეს აი ამ გაუპატიურებების ამ ციხეებში მკვლელობების ამ ცემების მთავარი იდეოლოგი და შენს ტერმინს ვიხმარ გამправებელი დავით დარჩაშვილთან ერთად დავით დარჩაშვილზე აღარაფერს აღარ ვამბობ ეს არის ადამიანი რომელსაც მათ დიდი ხანია გაიწყდა შუბლის ზარღვი ჩემ და სამწუხაროდ მაგრამ გიგი თევზაძის სტუდენტებმა უნდა იცოდნენ ვინ არის მათი აღზრდელი მათი ალმა მატერის ხელმძღვანელი და ვინ არის ის იდეოლოგი რომელიც ცდილობს მათი იდეოლოგიის ჩამოყალიბებას და მათი შეგნების ჩამოყალიბებას. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სოზარ, დასრულდა ჩვენი გადაცემა.